კარგათ, სტაბილურად სიცოცხლის შოთა ჩამონგრეულ ობიექტში მცხოვრები დევნილი ოჯახები დაკმაყოფილებული იყვნენ საცხოვრებელი ფართებით. ერთი ოჯახი რჩებოდა აღნიშნულ ობიექტში, რომელი ოჯახის წევრი მოზარდი 10 წლის ახალგაზრდა გოგო მოყვა ნანგრევებში. მის ჯანმრთელობას საბედნიეროდ საფრთხე არ ემუქრება, მდგომარეობა არის ნორმალური. სპეკულაცია ის გარემოება, თითქოს სახელმწიფო აღნიშნულ ობიექტში მცხოვრებ ოჯახებს ყურადღებას არ აქცევდა. ისინი დაკმაყოფილებული იყვნენ საცხოვრებელი ფართებით. ზუგდიდში კორპუსის ჩამონგრევის შედეგად დაშავებული ბავშვის მდგომარეობა არის სტაბილური, სერიოზული დაზიანებები არ აღინიშნება და როგორც ექიმები აღნიშნავენ, უახლოეს პერიოდში მოხდება მისი ბინაზე გაწერა.